ახმეტა დუისი, ჯოყოლო, ომალო და ხადორი და ათვალიერეს ტუროპერატორებმა ახალი ტურისტული ობიექტებისა და ღირსშესანიშნაობების მოსანიშნად. საინფორმაციო ტური USAID-ის პროექტ ზრდას პარკლებში განხორციელდა. სანამ სტუმრები შემოგუერთებიან, ნინი ჯიქიას სიუჟეტი ნახოთ პანკისში. ინფოტურზე ნინიც იმყოფებოდა. ლეილა საოჯახო სასტუმრომ პირველი სტუმრები 2012 წელს მიიღო. ჯერ კიდევ მაშინ კეთილმოწყობილი სასტუმროს ნაცვლად ამ ადგილზე ძველი სახლი იდგა. პანკისის ანსამბლის სოლისტმა ლეილა აჭიშვილმა საკუთარი ეზო ვიზიტორებისთვის საყვარელ ტურისტულ ლოკაციად აქცია. სასტუმროს, სადაც ერთდროულად 15 ადამიანის განთავსებაა შესაძლებელი, ქართველების გარდა ხშირად სტუმრობენ პოლონელები, ჩეხები, უკრაინელები, ჰოლანდიელები, ავსტრიელები და ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებიც კი. ადგილზე მისულები თვით მასპინძლის მიერ შესრულებულ ჩეჩნურ ტრადიციულ საგალობლებსა და ქისტურ კულინარიას ეცნობიან. 7-8 წელიწადია, რაც ვიღებ ტურისტებს. ლეილა საოჯახო სასტუმროს თავაზობს ტურისტებს, კულინარიულ ტურებს, გასტრო ტურებს, კულტურულ ტურებს. და აგრეთვე მასტერ კლასებს. აქ ჩვენ გვაქვს ულამაზესი ბუნება, განსხვავებული ტრადიციების და კულტურის მქონე ხალხი ცხოვრობს, ძალიან მდიდარი კულტურა გვაქვს ჩვენ. ლუდის ადგილობრივი ტრადიციული რეცეპტით შთაგონებულმა შენგელი ტოხოსაშულმა გასული წლის შემოდგომაზე 2018 წელს დაბადებული იდეა რეალობად აქცია და უალკოჰოლო ლუდის წარმოება დაიწყო. ველური სვიის მარცვლების, ადგილობრივი საფუარის, ასკილის, შავი კუნელისა და მთის დეკისგან დამზადებულ ლუდს საქართველოში ანალოგი არ აქვს. შენგელი მიდია წარმატებით განახორციელა და მისი რეალიზაციაც მალევე მოახერხა. პანკისის ეთნოგრაფიული მუზეუმი ხეობაში ანტიკური ხანიდან შუა საუკუნეებამდე მცხოვრები თუშების, ქისტების, ფშავლებისა და ოსების საყოფაცხოვრებო ნივთებს აერთიანებს. 11 წლის წინ გახსნილ მუზეუმში ადგილობრივების მიერ მოპოვებული და შეგროვებული უძველესი არტეფაქტები ინახება, რომლის მიზანიც სხვადასხვა კულტურისა და თვითმყოფადობის მქონე ეთნიკური ჯგუფების თანაცხოვრების წარმოჩენა და მათი ისტორიული მემკვიდრეობის გადარჩენაა. ეს ჯოყოლოს, ხადორის, დუისისა და ომალოს სოფლებში მდებარე იმ კულტურული ლოკაციების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც საქართველოში რეგისტრირებული 14 ტურისტული სააგენტოს წარმომადგენლებმა მოინახულეს. ტუროპერატორებმა USAID-ის პროექტის ზრდას ხელშეწყობით შექმნილი ტურისტული სერვისები შეაფასეს. ქისტური სამზარეულოს კერძები თუ სასმელები დააგემოვნეს და ტრადიციული კერძების დამზადება თავადაც სცადეს. დაესწრნენ მამაკაცების ლოცვას მეჩეთში. გაისაუბრნენ თემის უხუცეს, ხასო ხანგოშულს, რომლისგანაც პანკისის ხეობაში მცხოვრები ხალხის კულტურისა და ცხოვრების წესის შესახებ საინტერესო ისტორიები მოისმინეს. აინტერესებს ჩვენი ეროვნული საჭმელები, თუ გნამბავთ კულინარია, აინტერესებს ჩვენი მენტალიტეტი, საერთოდ როგორ მოვიდნენ აქ, როგორ ცხოვრობენ, როგორ აცვლილება განიცადა, თუნდაც სასაუბრო ენამ, თუნდაც მათმა როგორა თუ აღირებულებები შეიცვალა თუ არა ისტორიული თვალსაზრისით. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის ტურისტებისათვის. აინტერესებს თავისთავად ხადია ქისტური ეთნოსიც, ის ჩეჩნური წარმოშობის არის, მაგრამ სადღაც მაინც თავისი ტრადიციები, უფრო როგორა თქვა, ცივილიზებული ქართული კულტურით აღიზარდნენ. ამ კუთხით უკვე წინ გაუსრეს მაგალითად თავიანთ მოძმეებს, იგივე ჩრდილოეთში მცხოვრებლებს. ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროექტის ზრდა მიზნად ისახავს მდგრადი ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობა საქართველოს 5 რეგიონის 91 თემში. USAID ადგილობრივებს მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოების განვითარებაში, სოფლის მეურნეობის შემოსავლების ზრდის ხელშეწყობაში, მეწარმეებსა და მყიდველებს შორის საბაზრო ურთიერთობების ჩამოყალიბებასა და განვითარებაში ეხმარება.
USAID-ის პროგრამა ზრდა-ს საქართველოში უკვე 5 წელიწადია ოპერირებს და ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი პროექტი განვახორციელეთ ტურიზმის განვითარების კუთხით, როგორც პანკისის ხეობაში, ასევე საქართველოს სხვა საზღვრისპირა რეგიონებში. საინფორმაციო ტურების ფარგლებში ჩვენ ვეწვიეთ საქართველოს ბევრ რეგიონს. ეს არის შესაძლებლობა წარუდგინოთ ჩვენს მიერ შექმნილ სერვისები ტუროპერატორებს ერთის მხრივ, ხოლო მეორეს მხრივ კი ვეხმარებით კომპანიებს თავიანთი ტურების დივერსიფიცირებაში და ტურების გადახალისებაში. გარდა ამისა, პროექტი ასევე მუშაობს ახალი ტურისტული ბაზრების მოძიებაზე, მხარს უჭერთ ტუროპერატორებს დაამყარონ საბაზრო ახალი საბაზრო კავშირები და ასევე ქონდეთ ცდომა მრავალფეროვან სეგმენტზე, რათა მოიზიდონ დამატებითი ვიზიტორები, ხოლო ეს კი დამატებითი შემოსავალია ჩვენი ბენეფიციარებისათვის. ახლა როცა შიდა ტურიზმის ხელშეწყობა ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, სწორედ მსგავსი პროექტების დახმარებით მოხდება შიდა ტურიზმის განვითარება. პროექტის განხორციელების შედეგად სამიზნე თემებში შეიქმნება სამუშაო ადგილები. ოჯახებს გაეზრდება შემოსავლები და მნიშვნელოვნად გაძლიერდება ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა. და საუბარს უკვე ვაგრძელებთ სტუდიაში სტუმრებთან ერთად USAID ზრდას პროექტის ხელმძღვანელი ქეთი ჭუმბურიძე და BMI's DMC's დირექტორი თანადამფუძნებელი ვიკა შარანგი არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, დილო მშვიდობისა. ხართ ჩვენთან ერთად. ქეთი, რა თქმა უნდა, დავიწყოთ პროექტზე საუბრით. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა, რომ პანკისის ტური გაგვეშუქებინა, თუმცა პანკისამდე იყო სხვა რეგიონები, ხო? და ეს არ არის წელს სიახლე და პანდემიიდან გამომდინარე ეს ყველაფერი არ დაგეგმილა, უკვე მე-4 წელია, რაც ზრდა ხორციელებს. კი, ნამდვილად, 4 წელია ჩვენ რაც ტური მე როგორც ავირჩიეთ როგორც სექტორი და ჩვენ მანდატი მოგცა ჩვენმა დონორმა ამერიკის მთავრობამ რომ გვემუშავა ამ მიმართულებით. ზუსტად ეს ჩავთვალეთ მნიშვნელოვნად ძალიან, რომ აუცილებელია ტურისტულ ოპერატორებს მიწეთ შანსი აღმოაჩინონ ახალი ტურისტული ადგილები, ლოკაციები, ახალი ტრადიციები, ისეთი რაც დაუშვათ ნაკლებად ცნობილია, გავაცნოთ მათ, რომ საინტერესო პროდუქტები შესთავაზონ მერე ტურისტებს. ზუსტად ამიტომაც იყო, რომ 4 წლის განმავლობაში სისტემატურად ვაკეთებდით ჩვენ სამიზნე რეგიონებში ყველგან ასეთ მსგავს ტურებს, ინფოტურებს, ძირითადად და 15-20 ტურ ოპერატორი ყოველთვის იყო თითოეულ აი ამ ტურში. ძალიან საინტერესო ტური იყო ყველა. პანდემიამ რასაკვირველია ცოტა შეგვიშალა ხელი, შეგვაფერხა, ესე თქვა, მაგრამ პანდემიამ საჭიროება გაზარდა. კიდევ უფრო გაზარდა საჭიროება და ეხა ცოტა ფოკუსით შეიცვალა, უფრო აგროტურიზმი, ინდივიდუალურ ტურისტებზე მორგებული და არა ჯგუფებზე მორგებული პროდუქტების და სერვისების შექმნა დაიწყეთ ჩვენც და ზუსტად ამისი შეთავაზება იყო აი ამ საინფორმაციო ტურში, რომელშიც ყავდა ესეთი ტურისტული სააგენტოები. და ძალიან საინტერესოა აი ამ 4 წლის განმავლობაში შოკი რამდენად არის გაზრდილი პოპულარობა, ცნობადობა ამ ყველაფრის შემდეგ, რაც თქვენ დაიწყეთ ამ პროექტის ნახვა. კი, ზუსტად დაიწყეთ ამ ლაპარაკობით მე და ვიკა, რომ ძალიან გაიზარდა ცნობადობა ჩვენი ბენეფიციარებს. აი თუნდაც ქალბატონი ლეილა, რომელიც ახლა სიუჟეტი იყო, ხო, პანკისიდან, ასევე არიან ლუდის მწარმოებელი და უშოთ ჩვენი ბენეფიციარი ასევე სხვა რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში, თუნდაც პანკიშით. ცნობადობა ძალიან გაზრდილია და რა გვაძლევს ამის საბაბს, რომ ეს ვთქვათ, ხო, თუნდაც ისინი თავის პროდუქციას უკვე ყიდიან ძალიან ფართო. ანუ მაგალითად შენგელი ტოღოსაშვილი ჩვენი ერთ-ერთი ბენეფიციარი, რომელიც უალკოჰოლო ლუდს აწარმოებს, ის ასევე ტურისტული, აგროტურისტული ადგილიც არის ტურისტებისთვის და საინტერესოც არის და ის ასევე თავისი ბიზნესის ხელშეწყობისთვის ძალიან საინტერესოა ესეთი ტურები, ხო? ის ყიდის უკვე თავის პროდუქციას ძალიან ცნობილ რესტორნებში თბილისში და მისი პოპულარიზაციაც უფრო ადვილად ხდება ამ პროდუქციის, შენგელის პროდუქციის და პლუს კიდე მისი როგორც ტურისტული, აგროტურისტული ლოკაციის პოპულარიზაციაც ძალიან კარგია. ერთი არის ხო, რომ გამოცდილება ჭირდება ამ ყველაფერს. აი, რა სახის, თქვათ, ტრეინინგები, რა სახის საუბრები, აი ამ შედეგებს როგორ მიაღწიეთ, თქვათ, და როგორ მოდიან მეწარმეები ამ ყველაფერზე? იმიტომ რომ უცხოელი ტურისტი რო ჩამოდის, მას თავის მოთხოვნები აქვს, ხო, გარკვეულ სტანდარტებს ელოდება რომ დახვდეს. ხო, ზუსტად ეს არის. ჩვენ არაერთი ტრეინინგი და ძალკე ინდივიდუალური მუშაობა გვაქვს გაწეული თითოეულ ბენეფიციართან, რომ თუნდაც მანამ სანამ ესეთი ინფოტური ჩატარდება, ხო, აუცილებელია მან, აი ზუსტად როგორც თქვენ თქვით, უნდა იცოდეს როგორ უნდა დახვდეს, რა არის ზუსტად ის ელემენტები, რომელიც უნდა იცოდეს აუცილებელია ტურისტისთვის, რა აინტერესებს, რა მაქსიმალურად კომფორტი შეუქმნას და თან ის არ დაკარგოს ის ავთენტურობა, რომელიც აი ამ თითოეული ბენეფიციარისთვის აუცილებლად ეგ არის დღეს, რაც ჭირდება ტურიზმს, იმიტომ რომ ტურიზმს ჭირდება დღეს უკვე სხვა რამე, ვიდრე ჭირდებოდა 10 წლის წინ. იმას ჭირდება ინდივიდუალური მიდგომა, იმას ჭირდება სხვა გამოცდილება, იმას ჭირდება ურთიერთობა, ემოციები, უფრო ამაზე არის დღეს ტურისტი ორიენტირებული, ვიდრე დაუშვათ ხუთვარსკვლავიან სასტუმროში. უკვე სხვა პრიორიტეტები გაჩნდა, ესე ვთქვა, და აი ზუსტად ამას ემსახურებათ. ვიკასთან ერთად რა მოსწონთ ყველაზე მეტად და რა იზიდავთ ჩვენს ქვეყანაში ტურისტებს?
მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. რა მოსწონთ, რა თქმა უნდა, ადამიანები და ის ემოციები, რაც მათ აქ ებადებათ საქართველოში ჩამოსვლისას. აბსოლუტურად დამუხტული და ბედნიერი ბრუნდება უკან ყველა. ისინი არ ელოდებიან აქ ასეთ მრავალფეროვნებას. მე თვითონ აი ამ USAID ზრდას ტურების ფარგლებში გაოცებული, აი ხაც ნახეთ, უმაჟდები. მართლა წარმოუდგენელ ემოციას იწვევს ეს ყველაფერი, როცა შენ რამოდენიმე დღეში შეგიძლია მოიარო თათუშეთი, მე გადახვიდე სამცხე-ჯავახეთში, მე სრულიად ზურმუხტისფერ სამეგრელოში ამ ჩანჩქერებით და მე დაასრულო სიტყვაზე კახეთში და პანკისში. წარმოუდგენლად მრავალფეროვანია და ჩვენ ტუროპერატორები ისე ვიმუხტებით აი ამ ნანახით, ამ ადამიანებთან ურთიერთობით, საოცარი ენერგეტიკა ტრიალებს. ყველანი, ნუ ეხა COVID რეგულაციების ნათია სულ გვიშლი და ამას, მაგრამ იმდენი ჩახუტება უნდა ყოფილიყო და იმდენი მოფერება ერთმანეთის და ეს მე ჩვენ ყველაფერი გადაგვაქვს, ხო? ჩვენ ტურებში ამას ფუთავთ. მაგალითად, ხა მე მივდივარ უკრაინაში, თუნდაც შეხვედრებზე აუცილებლად გავიტან ამ ფოტომასალას, აი ამ ადამიანების პორტრეტებს და მოუყვები, რომ იცით რა, ესეთი აი ქეთს დავეთანხმები იმაში, რომ ტრენდული გახდა ტურიზმის განვითარება ზოგადად პანდემიურ ვითარებაში. ჩამოდიან ან დამოუკიდებელი მოგზაურები, რომლებიც აი ესეთ ელექტრონული ონლაინ აპლიკაციებით იძენენ ყველა მომსახურებას, ან ტურისტი უნდა გახდეს ძალიან ექსკლუზიური, ძალიან ისეთი კონსიერჟული, მაღალ მომსახურებაზე ორიენტირებული. და ზუსტად აი ამ ნიშას უნდა მოვარგოთ ჩვენ საქართველო აუცილებლად ამას. ხო, აი ეს არის მთავარი, ეს პერსპექტივები გვაქვს, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ ამ ხელა შეწყვეტა იყო, ხო, ყველაფერი გაჩერდა, განსაკუთრებით პანდემიამ ტურიზმს დაარტყა. ხო, რაღაცა სხვა გვჭირდება ალბათ, რომ ახლა მithumetes ეს საფხული გამოვიყენოთ, მომავალი სეზონები გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად ბევრი ტურისტი მოვიზიდოთ. უფრო მეტად რა ქვეყნები? აი თქვენ უკრაინა ახსენეთ, სადაც ჩაიტანთ და გაიტანთ ჩვენს ამ საოცარ ბუნებას თუ გასტრონომიას, ხო, რაც უნდა ნახოთ. უფრო მეტად თქვათ, რომელი ქვეყნის ტურისტები მოდიან და ვის რა ინტერესები აქვს? იცით რა, აბსოლუტურად ყველა ქვეყნიდან მოდის ტურიზმი. ეხლა თუ გავითვალისწინებთ პანდემიურ ვითარებას, ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა მაინც დასავლეთ ევროპა, ჩვენ გინდა ამერიკა, კანადა, იმიტომ რომ ისინი სულ სხვანაირად გრძნობენ ამას და სულ სხვანაირად ხედავენ და აფასებენ ამ ყველაფერს. პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის საქართველო არის ცოტა ესეთი სტერეოტიპებში დაკარგული, ეს ხინკალი, მწვადი, ნუ უნდა გავცდეთ აი ამას და ზუსტად აი ეს არის ჩემი ოცნებაც. მე საქმიან ტურიზმის სეგმენტზეც მუშაობ, ხო, აი ჩემი ოცნება არის ჩამოვიყვანო ევროპული კომპანიები, აი ევროპული კომპანიები როცა ჩამოვლენ, აი მათთვის რა გვჭირდება, რა უნდა შევცვალოთ? აი ის რაც ჩვენ ვნახეთ პანკისში, ის რაც ჩვენ ვნახეთ სამეგრელოში, სამცხე-ჯავახეთში, ეს ყველაფერი საკმარისია იმისთვის, რომ აბსოლუტურად საკმარისია, იმიტომ რომ ბიზნესებიც იცვლიან სახეს პოსტპანდემიურ ვითარებაში. მან უნდა მოხდეს ძალიან დიდი სტიმულირება, უნდა გავიყვანოთ მწვანე ზონაში, ანუ ყველა დამსაქმებელ სურს თავისი თანამშრომლის ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მან უნდა აღიდგინოს ძალები სიტყვაზე, ხო, რაღაცა ახალი ისინი შეიძინოს, რა ქვია, ხო, უნარჩვევები და ასე შემდეგ და შესაბამისად საქართველო არის ამისთვის იდეალური. გვაქვს მთაც, არის ხვაც, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, უდაფერე ადამიანები, რომლებიც მთელ სულს და გულს დებენ ამ ყველაფერში. და ეს იყო უფრო გასტრონომიაზე გაკეთებული აქცენტი, რომ ეს ჩვენი სამზარეულო მართლაც ამ თავისი მრავალმხრივობით და რა ვიცი გამორჩეულობით ალბათ განსაკუთრებითაც იზიდა. კი, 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 არა, გასტრონომია არის ერთ-ერთი ელემენტი ამ ყველაფრის, მაგრამ აქ არის უამრავი რაღაცა. ჩვენ ამ მიმართულებებს, რადგან ტურიზმში ვმუშაობთ, სათავგადასავლო ტურიზმი, საცხენოსნო ტურიზმი, ეხლა ზუსტად პანდემია მე მაჩვენა ეგ, რომ ბუნებასთან ურთიერთობა ტურის უფრო უნდა ვიდრე ადრე შეიძლება უნდოდა. ახლა უნდა სხვა გამოცდილება, ანუ უნდა უფრო ისეთი პაკეტი აიღოს, ესე ვთქვა, და ისეთი სერვისით ისარგებლოს, რომელიც არის შედარებით განსხვავებული, რასაც წინა წლებში არ გააკეთებდა. მაგალითად, კემპინგი. ჩვენ ამ მიმართულებითაც მუშაობთ და თქვენ წეღან რა თქვით, რა არის კიდევ საჭირო იმისთვის, რომ ტურიზმს აი ეს ევროპულ და მაღალ გადამხდელ უნარიან, ესე ვთქვა, ტურისტს შევთავაზოთ, ხო? სერვისი. სერვისი უნდა იყოს უფრო მაღალი, ვიდრე ეხლა გვაქვს დღეს. კი, ადამიანური ურთიერთობები, ემოციები, ეს ადამიანები, ვინც ჩვენი ბენეფიციარები არიან და ვინც ჩვენ თქვენ დაგვთვნენ და გიმასპინძლეს, არაჩვეულებრივები არიან, თუმცა
არის ასევე აუცილებელი სერვისი გაუმჯობესებული იყოს, იყოს ინფრასტრუქტურა უკეთესი, წვდომა იყოს ამ ადგილებთან უფრო ადვილი, თუნდაც თუშეთი არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, ხო, არის გზის პრობლემა. ამიტომ ეს რაღაცები, ეს კომფორტები დამატებით კიდევ უნდა შეუქმნათ ტურისტს, რომ ადვილად და უშათ მიიწვდეს ამ ყველაფერს, რაც გვაქვს ჩვენ და დანარჩენი ხა ტრენინგების და სერვისის ამაღლების მიმართულებით ჩვენც არაერთხელ გვემუშავია და ტურიზმის ადმინისტრაციაც აკეთებს ამას, ეხაც ვაკეთებთ და ეხა ამ მომენტშიც მიმდინარეობს ეს მუზეუმებიდან დაწყებული, თუნდაც ბიზნესებიდან დასრულებული, ყველასთან გვაქვს ტრენინგების პროგრამები იმისთვის, რომ სერვისი იყოს უფრო მაღალი. და რაც ყველა თავი ამ შედეგებს ხედავთ, ფაქტი არის, რომ შედეგებს ეს ყველა. და პანდემიის შემდგომი მე კიდე უფრო ნათლა დავინახოთ ამ ყველაფერს. დავინახავთ. და ხო, თავი აქცენტები ახლა ზაფხულზეა და მოლოდინები და ალბათ კიდევ ერთ-ერთი მთავარი მოწოდება ის უნდა იყოს, რომ წელს საქართველოსში დავრჩეთ და შიდა ტურიზმის განვითარებას მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი, ხო, ესე იგი. ეროვნული ისიც არის რაღაცა, ჩვენც უნდა რაღაცნაირად, ჩვენ გქონდა ესეთი კამპანია დაეხმარე ადგილობრივს, ანუ support local, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი გახდა ეს აუცილებლად, ჩვენც რაღაცა ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა აუცილებლად და ჩვენ ადგილობრივ ბიზნესებს დავეხმაროთ. მithumete sanakhavi imdeni gvaqs. კი, ძალიან. ძალიან დიდი მადლობა. ურმესი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა.